დიდი იმერეთი, ძმებო, დიდი იმერეთი. როჩე, ჭიჭიკიას ცოლის მოყვანა უნდა, სიმონ ჭიჭიკიას და როჩე რა, კუპიტი, სიმონ. არის ის, სიმონ, რაფერი ხნაროს და როჩე, ურეკავს მაკას ლაშაია, სიმონ, ლაშაიაო, როჩე, სიმონ, მაგარც პონჩი ვარო, ბოზიშვილი ვიყო, სიმონ, ცოლი მყავსო და არ ვიცი რაფერი ხნაროს, სიმონ. ასხა მირჩიო მაგის დედა ვარდი. ჩო ლაშაია და ფიქდა, ახლა სიმონ რაფერი საქმელიო, კაცს ამ ცოლი რაფერი ხმაროს, სიმონ. აი ბიჭო, მე რა გითხრაო მაგის დედა ვარდი, სიმონ, ადექიო და როჩო, რა პირველ ღამეს სიმონ შეიყვანო ოთახშიო, ასხას იგი იზავსო, იგი ქენი შენცო, სიმონ. ახლა ვიციო, მე რაფერი გითხრაო მაგის ცოლი როგორი ხმაროს, სიმონ. Ну, гайо, да, ну, тема ясная. Горцима хошианат чайелас ачукремби раме ик, ай хуис ყვავილები 20 სული გურდი გუდა ისი და რამე და მობა რა მორჩა ბიჟენია ხალხი გააცილეს ოთახში შევიდნენ სანთლები პოლუმრაკი ცოლმა ოპა ჩუჩუჩუკი ჩააკროსი მო რაღაცა პაცვეთკები დატოვა და ახენდა რა ახლა დაიწყებს იმონ ясния ხალხ მორცხვიცა რა მაინც იმონ გალია და ანგა რა ჩოულებივად და ოპა პირველი ფატა მოიხსნა სიმონ ამასაც ასე მოვიდა ოპა ბრახ გასტუკი მოიხსნა ანგა შან დაიწყო კაბის გახდა ამან ადგას აროჩკა შარვალი გაიხანა ანგა ლიფი შეიხსნა ამან სიმონ ბრახ ამან მაიკა გაიხანა ადგა დროსი კი გაიხანა ნენელა ამანაც ადგა და გაიხანა სიმონ უყურებენ ახლა ერთმანეთს და მივიდა ცოლი სიმონ და დაწვა ლოგინზე და ფეხები ასე მოზურდა და ფეხები აწია ასე მივიდა ესეც და მიუწვა გვერდზე და ამანაც ამოწია ფეხები და გადახედეს ერთმანეთს და გახედა ჭიჭიკია და ახლა რა უქნათ სიმონაც მაგა გადახედა რა უქნათ და გამევიდეს ვინც ხა და მოგთხნავს აბა რა იქნებაო სიმონ